Joseph Campbell-ისა და Bill Moyers-ის მითის ძალა არის მითების მუდმივი მნიშვნელობის ღრმა გამოკვლევა ადამიანურ კულტურასა და თანამედროვე სამყაროში. 1988 წელს გამოქვეყნებული ეს ციგნი ეფუძნება მითოლოგი Jozeph Campbell-სა და ჟურნალისტ Bill Moyers-შორის საუბრების სერიას. მათ დისკუსიები მოიცავს თემების ფართო სპექტრს, კმირის მოგზაურობიდან დაწყებული ჩვენი შხოვრების ჩამოყალიბებამდე, მითის როლით დამთავრებული. მითისწალის პირველ გვერდებზე ჯოზეფ კემპბელი და ბილ მოიერსი ხასლუსვამენ რომ მითები უბრალო უძველესი ზღაპრების საზრებს ცდება ისინი მოქმედებენ როგორც გასაღებები ხსნიან ადამიანის არსებობის ღრმა სულიერ პოტენციალს ავტორები ამტკიცებენ რომ მითები არ შემოიფარგლება მხოლოდ კულტურით ან რელიგიით ისინი წარმოადგენენ უნივერსალურ ენას რომელიც აერთიანებს თელ კაცობრიობას ეს პერსპექტივა გვიბიძგებს განვიხილოთ მითები არა როგორც царსულიის რელიქვიები, არამედ როგორც საოცხალი ნარატივები, რომლებიც განაგწვვენ სამყაროს და მასში ჩვენი ადგილის გაგებას. მითების მუდმივი აქტუალობის აღიარებით, მითის ზალა მოგვიწოდებს ჩაუღormalდეთ ისტორიებს, რომლებსაც ყვებით და სიმბოლოებს, რომლებიც გვაკავშირებს და რომელთა საშუალებითაც შეგვიძლია უკეთ გავიგოთ ადამიანური გამოცდილება. მითის ძალა შეესწავლილია ერთ-ერთი ცენტრალური თემა - გმირის მოგზაურობა, კონცეფცია, რომელიც ჯოზეფ კემპელმა შექმნა. გმირის მოგზაურობა არის ნარატიული სტრუქტურა, რომელიც ხვდება მითებში მთელ მსოფლიოს მასშტაბით. ამგვარი ისტორიების ცენტრალური ფიგურაა გმირი, რომელიც იწყებს თავდადასავალს, აწყდება გამოწვევებს და საბოლოოდ ბრუნდება საკუთარ სამყაროში გარდაქმნილი. კემპბელის უნარი დააკავშიროს ეს არქეტიპი სხვადასხვა კულტურის მითებთან. ხალხს უსვამს აზრს, რომ მითები არ არის ექსკლუზიური რომელიმე კონკრეტული საზოგადოებისთვის. ისინი ასახავენ საერთო ადამიანურ გამოცდილებას და გამოწვევებს. კმირის მოგზაურობა განსაკუთრებით აქტუალურია თანამედროვე სამყაროში, სადაც ინდივიდები ებრძვიან პირად გამოწვევებს და ესტრაფრიან საკუთარი თავის აღმოჩენისას. ეს უნივერსალური ნარატივი გამოხატავენ ჩვენი საკუთარი ცხოვრებისეული მოგზაურობის მეტაფორას. ეს გამხნევებს რომ მივიღოთ ჩვენი განსაცდელები როგორც ზრდისა და თვითრეალიზაციის შესაძლებლობა ეს არის შეხსენება რომ ჩვენი ბრძოლა და გარდაქმნა უფრო დიდი უნივერსალური ისტორიის ნაწილია მითის ძალა ასევე იკლავს რელიგიისა და სულიერების ნიშნულობას ადამიანის ცხოვრებაში მიუხედავად იმისა, რომ რელიგიები ხშირად იყენებენ მითებს თავიანთი გზავნილების გამოსაცემად და საზოგადოებისა და ბიზნესგანსდის გასაცლიერებლად, კემპელი ხსნობს, რომ ამ მითების არსისtildeeba რელიგიურ საზღვრებს. წმენის სხვა და სხვა სისტემებში არსებული საერთო თემები შესწავლით, ზიგნიმ კითხელს მოუწოდებს, გაიხედონ რელიგიური დოგმატების მიღმა და აღმოაჩინონ უნივერსალური ჭეშმარიტება, რაც მითებს შეუძლიათ გამოავლინოს. რელიგიისა და სულიერების ეს კვლევა განსაკუთრებით აქტუალურია რელიგიური მრავლფეროვნებისა და მზარდი სეკულარიზმის კონტექსტში. ციგნი გვთავაზობს პერსპექტივას, რომელიც მოუწოდებს ინდივიდებს შეისწავლონ სულიერების უპროგრამო ასპექტები, რომლებიც საფუძვლად უდევს სხვადასხვა რელიგიურ ტრადიციას. გარდა ამისა, ცინში წარმოდგენილია ჯოზეფ კემპბელის მიერ მოწოდებული ფილოსოფია მიხევი შენს მოწოდებას. სიდი უბიძგებს ინდივიდებს აღმოაჩინონ თავიანთი ნამდვილი მოწოდება და განახორციელონ იგივნებით და ერთგულებით. კემპბელის ფილოსოფია მიიყევი შენს მოწოდებას, აიძულებს ინდივიდებს ეძებონ თავიანთი უნიკალური ხსები ცხოვრებაში, თავისუფალი საზოგადოების მოłodინებისა და garezetsoriska. ჯოზეფ კემპბელის მიდგომა მითოლოგიისადმი ღრმა დაрис ფესკადგმული შედარებით და კულტურულ პერსპექტივაში. ის სიმყარება მითებისა და ტრადიციების ფართო სპექტრს შობლიური ამერიკული ფოლკლორიდან ინდუისტურ მითოლოგიამდე. ეს კულტურათაშორისი მიდგომა ხას უსვამს ადამიანის ფუნდამენტურ საჭიროებას შექმნას და გადასცეს ისტორიები, რომლებიც ხსნის ჩვენს არსებობას და გვაკავშირებს კოსმოსთან. ეს ხას უსვამს იმას, რომ ჩვენი აშკარა განცობების მიუხედავად, არსებობს საერთო ძაფები, რომლებიც აერთიანებს კაცობრიობას. მითისცალა ასახა ინიციაციის რიტუალების კონცეფციას, რომელსაც მრავალი უძველესი კულტურა იყენებდა ინდივიდის ცხოვრების მნიშვნელოვან ეტაპებზე გადასვლების აღსანიშნავად, როგორიცაა პუბერტატეან ქორწინება. კემპბელი ვარაუდობს, რომ თანამედროვე საზოგადოებას აკლია ასეთი მნიშვნელოვანი რიტუალები, რაც უბიძგებს ინდივიდებს მისნისა და მიმართულების ძიებისკენ. ეს დაკვირვებაცა ახალი სერს მკითხოს დაფიქრდნენ ნიშნেলოვანი ცხოვრებისეული ეტაპების გავლიაზე და იმაზე თუ როგორ ეხმარება ეს უპროშინაარსიან და სრულყოფილ ცხოვრებას. ციგნში ერთ-ერთი მთავარია აზრი რომ მითები არ არის უბრალო წარსულის რელიქვიები ისინი ცოცხალი განვითარებადი ნარატივები არიან რომლებიც აგვწელებენ ჩვენი ცხოვრების ფორმირებას. კემპბელი ამტკიცებს რომ ჩვენ გვჭირდება ამ მითების გამოცოცხლება და ადაპტირება ჩვენი დროის გამოწვევებისთვის. ის მოუწოდებს ინდივიდებს გახდნენ მითების შემკნელები და მთხრობელები. ეს პერსპექტივა გვაიძულებს განვიხილოთ თუ როგორ შეგვიძლია შევქმნათ და გავუზიაროთ ისტორიები, რომლებიც ეხმიანება თანამედროვე საზოგადოებას და მის უნიკალურ საკითხებს. ბილ მოერსი გადამწყვეტ როლს თამაშობს დამკვლევაში კემბელთან ოსტატურად გამართული ინტერვიუთი და მისი იდეებისarcs-ის გამოკვეთით. მოიერსის ნიშნულოვანი კითხვეები იწოს კემპბელის ღრმა პასუხებს რაც კონტექსტ ხელმისაწვდომი ხდის ფართო აუდიტორიისთვის. მიუხედა ვადიმისა, აკვტ თუ არა მათ მითოლოგიასა და რელიგიაში გამოცდილება. დასასრულს, მითის ძალა არის თამა ფიქრებადი და განმანათლებლური მოგზაურობა მითების მუდმივი ნიშნულობის გასარკვევად ჩვენს ცხოვრებაში. ჯოზეფ კემპბელის წốnა მსოფლიო მითების შესახებ, ბილ მოიერსის 32 ინტერვიუებიდან ერთად, ამ ციგან ადამიანისტვის მომხიბვლელად acts. Zygmunt Augustonews-ს კითხვის გამოიკვლიონ საკუთარი ცხოვრების ეولي ისტორიები და აღმოაჩინან უпроგრამ ნიშნალობა მათ არსებობაში. ეს არის მითის მუდმივი ძალის დადასტურება. მისი شهედულებები დღესაც ისეთვე აქტუალურია, როგორც ზიგნის პირველად გამოქვეყნებისას. მითის წალა მოგვიწოდებს გამოიკვლიოთ უნივერსალური ჭეშმარიტება, რომელიც საკავშირებს თელ კაცობრიობას და აღმოაჩენთ ჩვენი საკუთარი გმირის მოგზაურობა მითოლოგიის ნიდარტილოზე.